მოჰამედსაძე პირდაპირ ეთერში მუშაობა სტუმართან ერთად განაგრძობს დისტანციურად საქართველოს ახალგაზრდა ეკონომისტთა იმერეთის წარმომადგენლობის ხელმძღვანელი ლევან ოყრეშიძე გვერდება. მოგესალმებით ბატონო ლევან. გამარჯობა, მოგესალმებით. ცოტა ხმამაღლარი საუბრებ თუ შეიძლება? წინასწარი შეფასებით, ბატონო ლევან, საქართველოს ეკონომიკა ივნისში 7.7%-ით შემცირდა. კლების ტენდენცია წინა წლის ამ პერიოდთან შედარებით ყველა სფეროში გამოვლინდა. ეს შედეგი COVID-19-ის პანდემიის გამო დადგა. მიზეზი რა არის? დიპასუხებ დიახ, უპირველეს ყოვლისა მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება თქვენს კითხვას, დიახ, რა თქმა უნდა, ძირითადი განმაპირობებელი მიზეზი იყო სწორედ კორონა პანდემია და მასთან დაკავშირებული ეკონომიკური მოვლენები. მოგეხსენებათ, რომ გასულ თვეებში კიდევ უფრო ღრმა დაცემა იყო, ანუ კიდევ უფრო დიდი კლება იყო. მარტის აპრილის თვეში იყო -17% და 14% იყო კლება მაისში. აქედან გამომდინარე, სწორედ იმ შეზღუდვებმა, რომელიც დააწესა საქართველოს მთავრობამ იმ მიზნით, რომ ებრძოლა ვირუსის გავრცელებისთვის, გამოიწვია ეს მკვეთრი შემცირება ეკონომიკისა. თუმცა, თუ გადავხედავთ გლობალურად, მსოფლიოს მასშტაბის თითქმის ყველა ქვეყანაში ფიქსირდება აღნიშნულ პერიოდში კლება და ეს მთავარი მიზეზი არის ის, რომ დაიღვა როგორც მიწოდების ლოჯისტიკური ჯაჭვები, ასევე კვეთრად შემცირდა მოთხოვნა, რადგანაც ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში იყვნენ დასაქმებულები და იღებდნენ გარკვეულ შემოსავლებს, უეცრად აღმოჩნდნენ სამსახურის და შემოსავლების დაკარგვის პერსპექტივის წინაშე და ამიტომ მათ დაიწყეს კვეთრი შემცირება ხარჯების. აქედან გამომდინარე, რომ აღვწნა ორივე მხარეს მოთხოვნა მიწოდების რუბზე, ორივე მხარეს იქნა კვეთრი შემცირება დაფიქსირებული და მივიღეთ ის ვითარება, რომელიც მივიღეთ. სოფლიოს ნებისმიერ წერტილში დღეს მოქალაქე გაცნობთ, რომ ცუდად ცხოვრობს, ვიდრე 5-6-7 თვით წინათაც კი. ბატონო ლევან, საქართველოში მომხმარებლებს სესხის ლარში აღება 2%-ით გაუწვირდა. თქვენი შეფასებით, ეს რით არის გამოწვეული? საინტერესო იქნებოდა დაგვეზუსტებია წყარო, რომლითაც ხელმძღვანელობთ, თუმცა ეროვნული ბანკის ანგარიშის მიხედვით ივნისის თვის განმავლობაში 100% განაკვეთი ეროვნულ ვალუტაში შემცირდა. ამიტომ საინტერესო იქნებოდა ის ამ ინფორმაციის წყარო გავიგოთ. შესაძლოა მე არ მახსოვთ ეს ინფორმაცია, რასაც ეთმობა თქვენი წყარო, თუმცა ზოგადად თუ იმჟელებთ, არ არის გამორიცხული, რომ მომავალ პერიოდში იყოს სესხი ქსის გაძლიერებას კონდეს ადგილი და ამ მხრივ უნდა განსაზღვროთ ორი ძირითადი ფაქტორი, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს ეს სესხის გაძლიერება მსახურებს საცალო სესხს და მომსახურებას. ერთი კომპონენტი ეს არის ეროვნული ბანკის მიერ ბანკებისათვის შეთავაზებული დაფინანსირების, ანუ რეფინანსირების განაკვეთი, ანუ ეს არის ის სესხები, რომლითაც ეროვნული ბანკი აფინანსებს კომერციულ ბანკებს და რომლებიც თავის მხრივ უზრუნველყოფენ შემდეგ ამ სესხების გაცემას მომხმარებლებისთვის. შესაბამისად, აი ეს განაკვეთი, რეფინანსირების განაკვეთი უახლოეს პერიოდების განმავლობაში ეროვნული ბანკის მიერ იქნა შემცირებული 0.5%-ით, ანუ 0.5%-ით, რაც თავისთავად პოზიტიური სიგნალია და ამას უნდა გამოეწვია სესხების გაიარება. თუმცა არის მეორე ეტაპი, მეორე მნიშვნელოვანი განმაპირობებელი, ეს არის რისკები, ანუ მოგეხსენებათ, რომ კომერციული ბანკები თავად ადგენენ სესხებს, ამ სესხების პროცენტს, ამას შეარერევა არც ეროვნული ბანკი და არც სახელმწიფო რომელიმე უწყობა. შესაბამისად, ბანკები ითვალისწინებენ რა იმ მოსალოდნელ რისკებს, რომლებსაც შეიძლება წააცნონ სესხებლები ამ სესხების დაბრუნების პროცესში, ამ რისკებს აწყობენ გაზრდილი 100% განაკვეთით. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჯერჯერობით ამის
კიცებას მე არ დავიწყებდი, რადგანაც ეროვნული ბანკის უკანასკნელი ანგარიშით ეროვნულ ვალუტაში საცალო სესხები ფიზიკური პირებისთვის არის 2.1% შემცირებული და ბატონო ლევან, საპროცენტო განაკვეთი გაიზარდა იპოთეკურ სესხებზეც ფიზიკური პირები ყავს მხედველობაში. ეს ინფორმაციაც ოფიციალურად გავრცელდა. როგორ შეძლებენ და საერთოდ როგორ მოახერხებს მოსახლეობის უმეტესი ნაწილი გაზრდილი პროცენტების გადახდას იმ ფონზეც, რა ფონიც დღეს ეკონომიკური თვალსაზრისით ქვეყანაში გვაქვს შექმნილი? კი ბატონო, ესე იგი, თუკი ეს ტენდენცია შენარჩუნდა ჯერჯერობით, ანდამაინც ოპტიმისტური პროგნოზების გაკეთების შესაძლებლობა არ აქვს და დიდი ალბათობით კლება კვლავ გაგრძელდება უახლოეს ეკონომიკის კლებაზე მოსაუბარი უახლოეს თვეების განმავლობაში, როგორც მინიმუმ. სამწუხაროდ უნდა ველოდოთ, რომ მოსახლეობის მნიშვნელოვან ნაწილს ექნება სირთულეები სესხების მომსახურებასთან დაკავშირებით და ამ კუთხით თავისთავად ცხადია, რომ ბანკებსაც გარკვეული პრობლემები შეექმნება. აქედან გამომდინარე, ძალიან უაღრესად მნიშვნელოვანი იყო ის, რომ დაახლოებით 9 მილიარდი დოლარის რესურსი იქნა მოზიდული, მათ შორის უპირველეს ყოვლისა საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, დონორებიდან, ნაწილი სავალო სახით, ნაწილი გრანტის სახით, რომლებიც უშუალოდ საბანკო სექტორის სტაბილურობაზე იქნება ორიენტირებული. რადგანაც უნდა გვესმოდეს, რომ ბანკები არ არიან საქველმოქმედო ორგანიზაციები და ისინი უპირველეს ყოვლისა მოგებაზე არიან ორიენტირებული. შესაბამისად, ეს დანაკარგები, რომელიც შეიძლება იყოს საბანკო სექტორში, გადავა აისახება გამზრდილი საპროცენტო განაკვეთით სწორედ იმ სესხებლებზე, რომლებიც ემსახურებიან ამ სესხებს, ანუ რომლებიც იღებენ და ემსახურებიან ამ სესხებს. ბატონო ლევან, თუმცა ამ დროს ალბათ სახელმწიფო უნდა შეეცადოს საკუთარი მოქალაქეების დაცვას, იმიტომ რომ თუნდაც მსესხებელი, რომელსაც ხელშეკრულება აქვს გაფორმებული ბანკთან გარკვეული ცვლილებებით, არ უნდა ზარალდებოდეს, იმიტომ რომ მდგომარეობა მოიტანა და ბანკი იძულებულია პროცენტი გაზარდოს. თუმცა ეს შორს წაგვიყვარს ეს თემა. კიდევ ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ პირადად თქვენ, როგორც ეკონომისტ. შესაძლებელია თუ არა 4-სულიანი ოჯახი 330 ლარად შენახვა? საქსტატმა 220 წლის ივნისში საარსებო მინიმუმი გამოაქვეყნა, სადაც საშუალო მომხმარებლის მინიმუმი 165 ლარია. რა სახის ცვლილებები უნდა შევიდეს მეთოდოლოგიაში, საიმისოთ, რომ საქტატმა რეალობა ასახოს და არა მხოლოდ ციფრები იყოს, რომელიც არ შეესაბამება ჩვენი მოქალაქეების საარსებო მინიმუმი კალათას? რა შეეხება მინიმალურ სამომხმარებლო კალათას, ამასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ 2004 წლიდან, როდესაც მიიღეს ეს ჯანდაცვის სამინისტროს დადგენილი შესაბამისი დადგენილებით, ამ კალათის ოდენობა განისაზღვრა ამ საფუძველზე საქსტატი ანგარიშობს ამ კალათის მოცულობას. ჯერ კიდევ მაგ დროს ექსპერტული წრეები, მათ შორის ეკონომისტებიც, საკმაოდ კრიტიკულად იმყავით განწყობილნი იმ მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით, რომელსაც იყენებდა საქსტატი და აღნიშნული სამინისტრო. მთავარი პრობლემა აქ რაც არის ის, რომ 70% ამ კალათის მიდის უშუალოდ სასურსათო უზრუნველყოფაზე. დარჩენილი 30% რჩება ყველა სხვა ხარჯის დაფარვას, რომელიც შეიძლება ჰქონდეს საშუალო სტატისტიკურ სუბიექტს, ეს იქნება ოჯახი თუ მოქალაქე. შესაბამისად, ეს არ ასახავს, ეს პროპორცია არ ასახავს რეალობას. სამწუხაროდ ამ მხრივ არც საერთაშორისო ნორმები ვრცელდება ჩვენთან, რადგანაც განსხვავებული ნაციონალური მეთოდიკები აქვს და ჩვენი ნაციონალური მეთოდიკა განსხვავებით თქვათ იგივე სხვა ინდიკატორებისგან, რომელსაც ანგარიშობს საქსტატი, მაგალითად ფასების ინდექსიდან განსხვავებით, რომელიც საერთაშორისო აპრობირებული მეთოდოლოგიით ხელმძღვანელობს ფასების დონის განსაზღვრას, აი ამ მოსახლეობის კალათის განსაზღვრას ეროვნული ნორმატივებით სარგებლობს მხოლოდ. ამიტომ ამ მხრივ კითხვის ნიშნები იყო ჯერ კიდევ
15-20 წლის წინ და ეს კითხვის ნიშნები დღესაც შეება სამწუხაროდ 2012-ში ჯერ კიდევ ხელმძღვანელი ხელისუფლება ოპოზიციაში რომ იყო, მაგდროს პოლიტიკური შეფასებები კეთდებოდა რომ მოხდებოდა ამ მეთოდოლოგიის შეცვლა, მაგრამ ეს მოლოდინები არ გამართლა და დღესაც იგივე ძველი მეთოდოლოგიით ანგარიშობთ, რაც ბუნებრივია გეთანხმებით, რომ არ ასახავს რეალობას. როგორი შემოდგომა და ზამთარი გველოდება ეკონომიკური თვალსაზრისით? სამწუხაროდ ოპტიმისტური პროგნოზის გაკეთების შესაძლებლობა ამ ეტაპზე გვაქვს მცირე. ბევრი რამ არის დამოკიდებული ზოგადად როგორ იქნება გლობალური ვითარება, რადგანაც მოიხსენებათ, რომ კორონა პანდემია მარტო ჩვენს ქვეყანაში არ ვითარდება და ზოგადად მთელს მსოფლიოს მოიცავს. ჩვენთან ჯერ კიდევ არის შესაძლებლობა, რომ არ გავცელდეს იმ მასშტაბით, როგორც თქვათ, ზოგიერთ დასავლურ ქვეყანაში ან ლათინურ ამერიკის ქვეყნებში არის გავცელებული, თუმცა ბევრი რამ იქნება დამოკიდებული სწორედ იმაზე, რა სტრატეგიას შეარჩევს სახელმწიფო აი ამ პანდემიასთან დაკავშირებით, იქნება თუ არა ზოგადად მეორე ტალღა, თუ იქნება რამდენად წოვე იქნება, იქნება თუ არა ვაქცინა ან მკურნალობის შესაძლებლობები, ეფექტური მკურნალობის შესაძლებლობები. ყველა ამ კითხვაზე ჩვენ პასუხი სამწუხაროდ დღემდე არ ვიცით და ამიტომ რთულია როგორც მაკროეკონომიკური მოდელირება, თქვათ რა ეკონომიკური შედეგები გვექნება ამ კუთხით, ასევე რთულია პროგნოზების გაკეთება, თუ როგორ განვითარდება ზოგადად ეკონომიკური მდგომარეობა ჩვენ ქვეყანაში და ზოგადად მსოფლიოს მასშტაბით. ამიტომ თუ კი ის თქვათ მოცემულობა გვექნება, რაც დღეს გვაქვს, სამწუხაროდ ოპტიმისტურ პროგნოზს ვერ გავაკეთებ და თქვათ ის კლება, რომელიც იყო ნავარაუდები და სხვადასხვა ციფრებს აშღერებდნენ 4-6%-მდე უიხსენებათ კორონა პანდემიის დაწყების მომენტში, ეს 4-6%-მდე იყო შეფასება. სამწუხაროდ შეფასება ზედმეტად ოპტიმისტური იქნება, თუ კი ეს ვითარება კიდევ ერთხელ ნერვებს გაგრძელდება. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ლევან, დაგემშვიდობებით. მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ მთავარის კითხვებს დისტანციურად საქართველოს ახალგაზრდა ეკონომისტთა იმერეთის წარმომადგენლობის ხელმძღვანელი ლევან ოყრეშიძე პასუხობდა.